მოგესალმებით, კვლავ ყველაზე მარტივი რეცეპტების არხზე ხართ. დღეს მოვამზადებთ ჩიტის რძეს კლასიკური რეცეპტით. გარდა ამისა, შინაურულის არხზე არის ფენებიანი ჩიტის რძე და ჩიტის რძე როგორც კანფეტები. ასე დავიწყოთ. სამი კვერცხის ცილა და გულები გავაცალკევოთ. სამი კვერცხის გულს დავამატოთ 100 გრამი შაქარი, წიკვი მარილი და 1 ვანილი. და ავთქვიფოთ გათეთრებამდე. დავასხათ 2 სუფრის კოვზი ზეთი და 100 მილილიტრი ცხელი წყალი. 100 გრამ ქვილს დავამატოთ 5 გრამი გამაფხვიერებელი და კარგად ავურიოთ. ორციებად დავაყაროთ კვერცხის მასას და კარგად ავურიოთ. ბისკვიტის ცომი მზად არის, მოვამზადოთ ფორმა. ფორმა არის 26 სანტიმეტრი დიამეტრის. დავასხათ ბისკვიტის ცომი და გადავანაწილოთ. ვაცხობთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 160 გრადუსზე. 8 სუფრის კოვს ანადუღარ ცივ წყალში გავხსნათ 15 გრამი ჟელატინი და გავაჩეროთ. 250 გრამი შაქარი და 100 მილილიტრი წყალი ვადუღოთ დაბალ ცეცხლზე დაახლოებით 7-8 წუთი. პარალელურად ავთქვიფოთ სამი კვერცხის ცილა მწიკო მარილთან და მწიკლი მომჟავასთან ერთად. როცა ცილა გამყარდება, პორციებად დავასხათ მდუღარე სიროფი და ვთქვიფოთ. როცა ბეზი აითქვიფება, დავამატოთ ორთქლზე შემთხვარი ჟელატინი და კარგად ავთქვიფოთ. მე დავამატოთ 1 ვანილი და ჩვენი სუფლეც მზად არის. ფორმაში ჩავდოთ ბისკვიტი და სუფლე გადავანაწილოთ. და მოვათავსოთ მაცივარში 2 საათი. ვალღოთ 100 გრამი შოკოლადი და დავასხათ 2 სუფრის კოვზის ზეთი და კარგად ავურიოთ. მაცივრიდან გამოტანილ ნამცხვარს მოვაშოროთ ქაღალდი და დავასხათ შოკოლადის მინანქარი. შოკოლადი თანაბრად გადავანაწილოთ ტორტზე. ჩვენი ჩიტის რძე მზად არის. მოვათავსოთ ის შოკოლადის გასამყარებლად ცოტა ხნით მაცივარში. უგემრიელესია და უნაზესი ტექსტურის. აუცილებლად მოამზადეთ და დააგემოვნეთ, იმიტომ ეს არის ნამდვილი სიამოვნება. და როგორც ნახეთ, არის ძალიან მარტივი მოსამზადებელი, როგორც ყველა შინაურულის რეცეპტი. გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო და დატოვეთ კომენტარი. მადლობა, რომ გვიყურეთ მომავალ რეცეპტამდე.